შენ უნდა აჩვენო დამსაქმებელს ზუსტად ის, რაც იმ მომენტში ჭირდება, მაგრამ ეს ტყუილი არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. უბრალოდ ზედა პლანზე უნდა წამოწირო. პირველი გვერდის მეტს არავინ არ კითხულობს. არა, რეზიუმეს პირველი მესამედია მთავარი. განსაკუთრებით ჩემს შესახებ ტექსტი და keyword-ები პოზიციის. თუ ესენი არ ემთხვევა, არ არსებობს HR-ი დაჯდეს და ის 10 bullet point-ი სტანდარტული ფუნქცია მოვალეობები რომ გვაქვს ჩამოწერილი, ამას არავინ არ წაიკითხავს. მთავარი არის job title იყოს ზუსტად პოზიციის დასახელება შესაბამისობაში. თუ სხვა პოზიცია, სახელწოდება სხვა იყო, მაგრამ იგივეს აკეთებდი, ეს ჩაწერე professional summary-ში და გაამუქე, რომ თვალშისაცემი იყოს. ადამიანი ასკანერებს რეზიუმეს თვალით, ეძებს შესაბამის სიტყვებს, შენ რასაც ეძებ. სხვანაირად შერჩევის პროცესი გაგეწელება ერთი კვირა და შეუძლებელი იქნება, ხო, კანდიდატების გასაუბრებაზე მოწვევა..